იმის მიუხედავად, რომ ყველა წუთი და წამი მკაცრად გაწერილი მაქვს, გვიან შემოდგომაზე იმერეთის გზა ისეთი ლამაზია, დროის შეგრძნებას ვკარგავ. ესეც ჩვენი ქუთაისი. ეს არის ჩემი ქმრის მშობლიური სახლი. აქ არაფერი საქმე არ მაქვს ახლა პრინციპში, მაგრამ ჩემი ქმრის მოთხოვნაა, რომ ქუთაისში თუ მოვხვდებით, ამ სახლის მონახულების გარეშე უკან დაბრუნება არაფრით არ შეიძლება. ეს სახლი არის ჩემი შვილების უსაყვარლესი ადგილი. თბილისიდან როდესაც ჩამოვდივართ ხოლმე, ბეჩხუმში ვიდრე წავალთ, ვიდრე ქუთაისის ხვატი აქ ყოფნის საშუალებას გვაძლევს. აქ იშლება დიდი აუზი და ჩემი შვილები, ჩემი მული შვილები, მოკლედ მთელი სანათესაო, საახლობლო იკრიბება და არის ერთი ჟრიამული და ვაიუშველებელი.